დღევანდელი კონფერენცია მინდა ვთქვა, რომ საკმაოდ მნიშვნელოვანია ეს გარემოს დაცვითი ღონისძიებების მთელი კატარებას, რომელიც ხელს უწყობს გარემოს დაცვითი ღონისძიებებს, ძალიან შეუწყობს ხელს, მაგრამ გარდა ამისა აქ მნიშვნელოვანია ალტერნატიული ენერგეტიკული წყაროების გამოყენება. ეს პროექტი დაფინანსდა გლობალური გარემო დაცვითი ფონდის მცირე გრანტების პროგრამის და ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერით, რომელიც მიზნად ისახავდა ხობის რეგიონის ენერგო პოტენციალის შესწავლას და იმ ბარიერების გამოვლენას, რაც ხელს უშლის ენერგოეფექტური ტექნოლოგიების დანერგვას. რაც შეეხება ალტერნატიული ენერგიის წყაროებიდან, აქ მნიშვნელოვანია, რომ არაეფექტურად მოიხმარება შეშის რესურსი, გამომდინარე იქიდან, რომ არაეფექტური ღუმელები არის ძალიან დიდი რაოდენობით, თქვათ, რეგიონ მუნიციპალიტეტში. ამასთან არსებობს საკმაოდ დიდი პოტენციალი გეოთერმული წყლების განვითარების, ენერგიის გამოყენების და რაც რეალურად დღეს არაეფექტურად გამოიყენება. ამ კუთხით არის ასევე სხვადასხვა ალტერნატიული ენერგიის წყაროების საკმაოდ დიდი პოტენციალი, ეს იქნება ქარი, მზე თუ ასე შემდეგ და ამაზე შემუშავდებით.